Izomimosulis droebi checherebis saketkhis sakartvelosthvis shors namdulad ar aris. Evrokavshiris mtavarma tsarmomadgenelma sakartveloshi elchma Pavel Herchinskim dges oligarkhis mtavroba kidev ertkhel gaaptkhila rom tu kveqanashi demokratiis kutkhit vitareba gauaresteba strategiuli partnerebi damatebit berketebs amokmedeben. Akve ganmarta rom Evropis sapasukho nabitshi namdulad aris uvizomimosulis droebi chechereba. Metits diplomatma isits daamata rom tu archevnebi gamjurvalet da samartlianad archatarde Evrokavshiri იძულებული იქნება გამოიყენოს ისეთი ზომები, როგორც ეს ბელარუსის შემთხვევაში მოხდა. We are clearly concerned. ჩვენ მართლაც გვაშფოთებს, რომ ნასვლად რეფორმების გატარებისა ბოლო თვეებში ვხედავთ მოვლენებს, რომლებიც აშორებს საქართველოს ევროკავშირისგან. ჩვენ ეს განვიხილეთ ევროკავშირის შიგნით და რამდენიმე ხნის წინ კაფიოდ განვაცხადოთ, რომ ყველა ვარიანტი განიხილება, მათ შორის უვიზო რეჟიმის დროებითი შეჩერება. იმედი გვაქვს, რომ არჩევნები მშვიდობიანად ჩაივლის და იქნება თავისუფალი და სამართლიანი, მაგრამ თუ სიტუაცია გაუარეს და ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ბერკეტებიდან რამდენიმე გამოვიყენოთ. თუ არჩევნები არ იქნება სამართლიანი და თავისუფალი, მაშინ სამწუხაროდ ჩვენ მოგვიწევს გამოვიყენოთ ბერკეტები, რომლებიც არაერთხელ გამოგვიყენებია სხვა ქვეყნების მიმართ, მათ შორის ბელარუსის მიმართაც. ჩვენ არ ვაღიარეთ არჩევნები ბელარუსში, რადგან იქ არჩევნები მოიპარეს და სწორედ ამიტომ გამოვიყენეთ ზომების ფართო სპექტრი, მათ შორის სანქციები. ეს არის ყველაზე ცუდი სცენარი და იმედი მაქვს, რომ აქამდე არ მოგვიწევს მისვლა. ევროკავშირის ელჩს უვიზო მიმოსვლის შესაძლო შეჩერების საკითხზე მას შემდეგ კითხეთ, რაც პოლიტიკომ ამის შესახებ დაწერა. გავლენიანმა გამოცემამ ევროკომისიის სპიკერზე დახნობით გავრცელა ინფორმაცია, რომ ევროკავშირში შეზღუდვების ყველა ვარიანტს განიხილავენ, მათ შორისაა ვიზა ლიბერალიზაციის პროცესის გადახედვა. ეს კი იმ შემთხვევაში მოხდება, თუ ივანიშვილის პარტია ავტორიტარული გზით სვლას გააგრძელებს და რეფორმებზე უარს იტყვის. ყველა ვარიანტი მაგიდაზეა, მათ შორის სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის სქემის შეჩერება. თუ კი ქართული ოცნება გააგრძელებს თავისი ავტორიტარული ტრაექტორიით სვლას. სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით საქართველო ევროკავშირის დიალოგისა და შესაბამისი გეგმის ფარგლებში საქართველო უნდა შეესაბამებოდეს გარკვეულ კრიტერიუმებს, მათ შორის ძირითადი უფლებების დაცვისა და დისკრიმინაციის აღკვეთის მიმართულებით. შეფასება, რა თქმა უნდა, მოხდება საქართველოში დემოკრატიის შემდგომი ვარდნის, ასევე ისეთი მოვლენების განვითარების შემთხვევაში, რომელიც საფრთხეს უქმნის შენგენის ზონის შიდა უსაფრთხოებას. ევროკომისიის წარმომადგენლისა და ევროკავშირის ელჩის ამ დასტურის მიუხედავად, ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე და ივანიშვილის ოცეულის ერთ-ერთი რჩეული დღეს საპირისპიროს ამტკიცებდა. მაკაბოჭორიშვილი ამბობს, რომ უვიზო მიმოსვლის შეჩერების საკითხზე განცხადებები პოლიტიკური სპეკულაცია და ევროკავშირში მსგავსი დღის წესრიგი არ აქვთ. კვლავ გრძელდება უვიზო მიმოსვლის საკითხით სპეკულირება, რაც პირდაპირ მიანიშნებს იმაზე, რომ არის საკითხები, რასაც ზოგიერთი რაღაც ძალები იყენებენ იმისთვის, რომ გარკვეული გავლენები მოახდინონ არჩევნების შედეგებზე, იყენებენ იმისთვის, რომ ერთგვარად შანტაჟი შეცენით და ელაპარაკონ ქართველ ხალხს და მოახდინონ გავლენა მათ გადაწყვეტილებებზე არჩევნების პროცესში. ოლიგარქის დეპუტატის ამტკიცებას დღეს ევროპის პოლიტიკური დედაქალაქიდან უპასუხეს. თავარ ახთან ინტერვიუში ევროპარლამენტარი მარკეტა გრეგოროვა დიპლომატიური შელამაზების გარეშე ამბობს, რომ თუ ოლიგარქის მუქარა სესრულეში იქნება მოყვანილი, თუ ოპოზიციური პარტიები აიკრძალება და არჩევნების დემოკრატიულ ჩატარებაზეც კითხვის ნიშნები იქნება, მაშინ უვიზო მიმოსვლის შეჩერების საკითხი დღის წესრიგში აუცილებლად დადგება. We don't want to suspend visa liberalization with Georgia. ჩვენ არ გვინდა, რომ საქართველოს უვიზო რეჟიმი შეუჩერდეს. ეს იმიტომ, რომ ეს საშუალებას აძლევს ქართულ ხალხს ევროკავშირში იმოგზაურონ და საკუთარი თვალით ნახონ ყველაფერი და არა ისე, როგორც ამას მათ მთავრობა უხატავს. თუმცა ამავე დროს ისიც მართალია, რომ უვიზო რეჟიმი ჩვენ გვაქვს ქვეყნებთან, რომლებთანაც კარგი ურთიერთობა გვაქვს და არ გვეშინია, რომ ესა თუ ის ქვეყანა რუსეთთან თანამშრომლობას დაიწყებს. ეს ასევე ჩვენი უსაფრთხოების საკითხიცაა. ამიტომ დიახ, თუ არჩევნები გაყალბდება, თუ არჩევნების შემდეგ ოპოზიციური პარტიები აიკრძალება, მაშინ უვიზო მიმოსვლის საკითხი დღის წესრიგში დადგება და განიხილება. უვიზოთ, საქართველოს მოქალაქეები ევროკავშირში 2017 წლის მარტიდან გადაადგილდებიან. ვიზა ლიბერალიზაცია შენგენის ზონის ქვეყნებთან საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ქართველი ხალხის ერთ-ერთი მთავარი მონაპოვარია. ოპოზიციაში ამბობენ, რომ უვიზოდ მიმოსვლის თუნდაც დროებით შეჩერებაზე სრული პასუხისგებლობა ოლიგარქსა და მის პარტიას ეკისრება და ამიტომაც ოცნების ანტიდემოკრატიულ ქცევას პასუხი ქართველმა ხალხმა ოქტომბრის არჩევნებზე უნდა გასცეს. ჩვენ რეალურად
ვარ ვარ იმ საფრთხის წინაშე რომ საქართველოს მოქალაქეები არა თუ გავხდეთ ევროკავშირის უფასოვანი წევრი სახელმწიფო არამედ დავკარგოთ ის რაც აქამდე მიგვიღია მაგალითად ვიზა ლიბერალიზაცია ეს ნიშნავს იმას რომ ვერასდროს სანამ ქართული უსტება არის ხელისუფლებაში საქართველო ვერ გახდება ევროკავშირის უფასოვანი წევრი სახელმწიფო ვირჩევთ ან კეთილდღეობას ევროპაში ან სიღატაკეს იზოლაციაში ივანიშვილი ჩვენს ქვეყანას მიაქანებს იზოლაციისკენ და მათ შორის აყენებს ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის დაკარგვის საფრთხის წინაშე, რაზეც ღიად საუბრობენ ევროპული წყაროები. გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ვიზა ლიბერალიზაცია არ იყოს შეფერხებული, რასაც ქართული ოცნება უქმის საფრთხეს, ამისთვის აუცილებელია ხელისუფლების ცვლილება და პროდასავლური ძალების მოსვლა ხელისუფლებაში. ეს არის ქართული ოცნების პასუხისმგებლობა და ბრალი და მთავარი ახლა რაც არის, ეს არის თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებით ქვეყნის დაბრუნება, როგორც საგარეო, ისევე საშინაო ვექტორის იმ პრიორიტეტზე, რომელიც მათ შორის თითოეულ მოქალაქეს აძლევდა ევროკავშირის წევრ ქვეყნებში უვიზო მიმოსვლის შესაძლებლობას. უვიზო მიმოსვლის დროებით შეჩერების საკითხს ევროკავშირის 27 წევრი ქვეყნიდან 15 უნდა დაეთანხმოს. ანუ გადაწყვეტილება ევროპულ საბჭოში უბრალო უმრავლესობით მიიღება. უვიზო რეჟიმის დროებით შეჩერების პირველი ვადა 12 თვიანია. ანუ თუ ოცნება ანტიდემოკრატიული ნაბიჯების გადადგმას გააგრძელებს და ევროკავშირს რადიკალური გადაწყვეტილების მიღება მოუწევს, მაშინ შენგენის ზონაში საქართველოს მოქალაქეებს მოგზაურობა პირველ ეტაპზე 1 წლით შეეზღუდებათ.